Sopela Kaurtashi Shida საავტომობილო გზის მშენებლობა მუნიციპალიტეტის გამგებელმა ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსთან ერთად მოინახულა. Სოფელში წლების მანძილზე არსებული პრობლემა გვარდება. Ახალი ასფალტო-ბეტონის გზის საფარის მშენებლობას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ასრულებს. Პროექტის ფარგლებში ასფალტო-ბეტონის გზა 1100 გრძივი მეტრის მონაკვეთზე იქება. Ასევე ეწყობა გვერდულები და სანიაღვრეები. Გზის კეთილმოწყობა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით მიმდინარეობს. Გზა ორშრიანი იქნება, ამ ეტაპზე პირველი საფარი უკვე დაიგო. რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებითა და მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით ხორციელდება პროექტი სოფელ აკაურთაში, იგება ასფალტო-ბეტონის გზა 1100 მეტრის სიგრძის. ეს პრობლემა დიდი ხანია აწუხებდა აქაურ მოსახლეობას. დღეს ამოსული ვართ მუშაობის მიმდინარეობს სამუშაოები და შევხვდით მოსახლეობას. მოსახლეობა არის კმაყოფილი. ეს გზა რა თქმა უნდა პირველ რიგში ემსახურება ინფრასტრუქტურის მოწყობას, რომელიც ჩვენს ქვეყანასაც კერძოდ კონკრეტულ ადგილებს ძალიან ჭირდებათ. Და ჩვენი ძალისხმევა ყოველთვის მიმართული იქნება სოფლებში უკვე ერთესი გარემოს შესაქმნელად. Საჭიროება ედგა ამ გზის რეაბილიტაციის. 1100 მეტრა იყო პროექტი დაგეგმილი, ეხა მუშა პროცესის დროს ცვლილება მიმდინარეობს შიდა მოცულობების ხარჯზე და დაახლოებით 200 მეტრა სიგრძე ოღონდ უკვე პარალელური ქუჩა ემატება. Ანუ ეს არის ორი მთავარი ქუჩა ამ სოფლის, ძირითადად ორი მთავარი ქუჩა იქნება სამუშაოების დასრულების მერე დაახლოებით 80%-ით მოპირკეთებული. Ну დანარჩენ სამუშაოებსაც ეტაპობრივად მომავალი წლებისთვისაც და უკვე აქ მეორე ხარისხოვან გზებზე საუბარი და რამოდენიმე წლის შუალედში იმედი არის რომ მოახერხებთ მათ მოწყობასაც.